Sen de görüyorum. Logotipçi. Sisi'ndeyiz. Sagamos'da kursiz mi mertulu ben triyemet şeyi çoğala. Dönme çöğün sota son mertulu bir davar gizelebdi. Magram tavariya var gizelebdi. Kıvandeli videos tema ikniba access liste bi. Konkretulad standartulu access liste. Davucot labit. Ben gavarım, tota hali var. Angarim osrat şeyhe ეს არის UNG, სადაც ასევე რეალური იოსებთან გიძებთ მუშაობა თუ მოგეწონებათ. დაწერეთ და მოვეცდები ამის დაყენებაზეც და იოსების ჩასხმაზეც გავაკეთო ვიდეო. მე პირადად ამას ვანიჭებ უპირატესობას, იმიტომ ძალიან მოქნილი არის, პრაქტიკული, კომფორტული და ვიზუალურადაც ძალიან კარგია. და დავამატეთ ოფიციალური რაუტერი. Zaçınmadı ya da kutebi alıyor. Şardan da bayıko sami çalı yokuz. Sahil suark mıydı? Ayda pesi. Ayda pesi ya uçabat kuinda. Ayda pesi saşuala bit. Xteba ise ki. Tatu irtuiz şemtsire bat kuiniz procesorze. Slot epşi var mı? Tito çal. Ორ მოდულიან ეზერნეტ პორტებს, ფასტ ეზერნეტებს და ოკეი. ორი ცალი გჭირდება, მესამე აქეთ დავასვენოთ. ერთად ერთმანეთს ეს. ასევე გჭირდება დავამატოთ კომპიუტერები. სამი ცალი Windows XP გვეყოფა. ეს არის თვითონ XP-ს ოპერატიული მეხსიერება, რომელიც 1 გიგად სავსებით საკმარისი იქნება. ესე იგი, ეს 1 აქეთ დავაერთოთ. 2 აქეთ. ნული 1 და 1 ნული. Adres როგორც გითხარით, აუცილებლად IP მისამართები დავაწეროთ, რომ ვიზუალურად ესე იგი ჩვენი ტოპოლოგია აღკმადი იყოს. და მე ინტერფეისებზე არ ვიყოთ, ვიწყოთ IP-ების ძებნა. შუაში იყოს 10-10-იანი ქსელი, 10-ნულიანი ქსელი /30-ით, 30-ი ვიცით, რომ ბოლოში 52 არის. ანუ შეიძლება როუტერებს შორის, მაგრამ მაინც დავაწეროთ აი ერთი იქნება. მასთან ამხარე. აი ეს წერტილი იქნება 101 და 102 იქნება ეს წერტილი. ეს ასე. ეს gateway იქნება 192.168.1. 192.168.1/64-ით. /64 თუ არ გახსოვთ, გეტყვით, რომ ბოლოში 0-იანია მასკაში. კომპიუტერის IP იყოს 10. უი. 64 10. და აქეთ მხარეს რაც შეეხება იყოს 176 20. 20 იყოს. /64 ანუ gateway.1/64-ით. ანუ აი ეს წერტილი ფამული 1 ამ კომპიუტერის IP იქნება 3.16.20. 20 იყოს /64-ით. ანუ მარტივად ესე ახსაკმადი რო იყოს, მაგიტო ვადებ ესეთ IP-ებს. 10-10 იქნება ეს კომპიუტერი, 20-20 იქნება ეს და გეგმავთ 30-30. 176 30 154 იქნება ჯერ gateway. ესე. და ეს იქნება 172 30 34. 34-ით.
ესე ახლა ჩავთოთ ყველაფერი. ეს მარტივად ისტარტება. აკეთებ ბრძანება გამოდის რომ დაისტარტა. და კომპიუტერები დავსტარტეთ. ასევე რაც ძალიან კარგი და კომფორტული ამ ივენჯის აქვს, აქვე ივენჯიში ჩვენ შეგვიძლია ჩავაშენოთ როგორც secure CRT, ასევე ფუთი და ნებისმიერი სხვა ესე იგი ფრაუდერის დასაკონფიგებელი აპლიკაცია. ამ შემთხვევაში ეს secure CRT-ს ვიყენებ, იმიტომ რომ ყველაზე კომფორტული არის. კომფორტული, იმიტომ რომ კაცობა კომფორტული, იმიტომ რომ შეგვიძლია ერთდროულად რამოდენიმე ტაბი გავხსნათ და ვაკონფიგოთ რამოდენიმე დივაისი ერთდროულად. SR1, ესეც R2. და აგერ როგორც ხედავთ, ტაბებში ვაკა. გავხსენოთ სტანდარტული კონფიგურაცია, მოთავიდან დიალოგის რეჟიმს გვთავაზობს Cisco, რომელსაც რა თქმა უნდა არ ვეთანხმებით. და გავაკეთოთ ის მარტივი კონფიგურაცია, რაც უკვე წესით და რიგით არაერთხელ გაგვიკეთებია. დავადოთ IP მისამართები, დავაკონფიგურიროთ SSH-ი და Telnet-ი და უბრალოდ გავაპინგინოთ კომპიუტერებს ერთმანეთში. ამას სწრაფად გავაკეთებ, წესით უკვე ესენი თქვენ იცით. ერთ L1 interface ფანული ნული. შეგახსენებთ, რომ როუტერის ყველა ინტერფეისი გამორთულ მდგომარეობაშია თავიდან, ამიტომ უშად დაუბრუნებით ხელით უნდა ჩავთვალოთ. და 252 აი ბოლოში ეს არის /30-იანი მასკა. ფანული ეფსე IP და ბოლოში ნულიანი, ეს არის 24 ბიტიანი მასკა. უშავდა. ინტერფეისები დავაკონფიგეთ, ახლა მეორე როუტერი. R2 ფანული ნული. უშავდა. ნული ერთზე. ზე 116 24 255 მასკით ნაუშად. ეგზიტ და რაით. რაით კომანდი იგივეა რაც copy running config startup config ანუ აკონფიგებს. და ისა ასეივებს კონფიგურაციას. აიბები დავადეთ, ახლა შევამოწოთ პინგის საშუალებით, ანუ R1-დან გავბირიგოთ R2. პირველი პაკეტი ARP-ზე დაიკარგა, დანარჩენი 4 მივიდა. ხელახლა რო გავუშვებთ, 5-ივე მივა. რომელსაც გავუშვებთ, აი ზაღლის ნიშნები ნიშნავს, რომ გაიბინდა. აი ეს. ახლა რაც შეეხება კომპიუტერებს. კომპიუტერებს ამ შემთხვევაში ჩვენი ივენჯი ხსნის VNC ვივერით. აი ეს არის პირველი კომპი. XP-ები, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ამ ცოტა რესურს მოიხმარს და იმ ლაბების გასაკეთებლად, რასაც ჩვენ ვაპირებთ, სავსებით საკმარისი არის XP. ახლა გავუწეროთ ამ კომპიუტერს IP მისამართები. მეორე კომფორტული იქნებოდა რო DHCP-ს დაერიგებინა, მაგრამ ამ ლაბში ეს არ გჭირდება. ეს მომდევნო ლაბების საქმე. 112.168.10. მასკა 24 ბიტი და gateway 10.254. DNS-ები არ გჭირდება ამ შემთხვევაში.
აიპები სწორად მიიღო, ახლა გავპინგოთ gateway. პირველი აპზე დაიხარჯება. ვეც. უი, მოგაცრავა. მაშკარა, შეგვეშალა. ანუ 10 ზემოთ 1-იანი IP გვიდევს, ქვემოთ 10-იანი ქსელი გვაქვს. ეს როგორია უმაძეთ. როუტერში მალევე გადავაკეთოთ. Show IP if. თან кайია trouble shooting-საც ვწავლობთ. ხო, აი როგორც ხედავთ, 1-იანი ქსელი გვაქვს, ან ინტერფეისზე და 10-იანი დავწერეთ. ანუ 10-იანი გვიდევს. თუმცა აქაც სწორად ვწერია. რა გქოს? ეს. ეს და გადავაკეთოთ როუტერში. ინტერფეისი ფორმულირეთი ადრესს. ან როგორც ახალ IP-ს გავწერთ, ის ძველს ავტომატურად გადაეწერება და წაშვა არაფრის არ მოძებნს ესე. Show IP. აი 10-ან დაბრუნდა. ახლა უკვე ჩვენი კომპიუტერით გავინგავს არის gateway-ს. იქით ხოლაც იყო. აქ 10-იანი IP კონდა გაწერილი და gateway იყო 1-იანი. რომ გადავაკეთე. ძალიან კარგი. ახლა M კომპიუტერებში. ესე. 172.16.20 255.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 
და ეს იყოს მესამე ყუთი. მესამეში ესე მიდად მოვწიოთ პაკეტ. ესე 16, 30, 30. და ბარემ გავკინგოთ აქაც. ეს არის მეორე კომპი. და მესამეში. აკაცი პინგება, სამი კომპიუტერი პინგავს თავის gateway-ს. ბარემ. ბარემ აქვე. გავაკეთოთ, მოვხვდოთ ესე ვთქვათ, ტელნეტი და SSH-ი. სულ რამოდენიმე ბრძანებაა თან გავხსენებთ. თან extended access list-ებში ნამდვილად დაგვჯერება. პირველი ბრძანება new model-ი, ეს აუცილებლად უნდა. მეორე domain name-ს ვაძლევთ. მე ვისმენ რამე ნიკა. მესამე ბრძანება no ip domain lookup. ეს უბრალოდ იმიტომ რომ რაღაც კომანდი რომ შეგვეშალოს, როუტერი იწყებს DNS სერვერის ძებნას და დაახლოებით 15 წამს ესე უაზრუნ გვალოგინებს, ამიტომ ეს კომანდი ჩემი რეკომენდაციაა რომ ყოველთვის გაწეროთ no ip domain lookup. მე რეკომენდა enable secret. იმედია გახსოვთ secret-სა და password-ს შორის სხვაობაა. თუ არა და მაინც გეტყვით, secret-ი არის დაშიფრული პაროლი და password-ი არის დაუშიფრავი პაროლი. იყოს Cisco. username-ი და admin. ეს უბრალოდ სატესტო ვაკეთებ, ამიტომ
ესე მარტივი ყველაფერი. პირველი 15 სიქვე თაკად ცისკრა. თუმცა კატეგორიულად მიუღებელია ასეთი მარტივი პაროლების გამოყენება. ახლა დავაგენერიროთ გასაღები. ეგრე არის მისამი 2058 virtual card 28 უნდა და line DI 015 transport input telnet-ი წესმის და SSH-იც exit and right. აქ გავაკეთეთ. მოდელ ამ ზონების გარეშე SSH არ იმუშავებს. არც ამის გარეშე. სრულად დაروا ბიტიანი გასაღები. ეს პაროლს ვადებთ. ადმინის იუზერს ვქნით 15 ლეველიანი, მაქსიმუმ ლეველიანი პრივილეგიით და პაროლს ვადებთ. ისე უცისკოს ამარტივი იყოს. ლაინს ვქნით. ამ 16 ლაინს ჩავთვლით, ანუ 15-ს ჩავთვლით. ელნეტის და SSH-ისთვის. და ისეთ ახალ ყველაფერი მზადარი. ახლა გავდესტოთ ესეთი რაღაცა. აა 10-10-დან დავდალნეტებთ ჩვენს gateway-ში. აღსტარტ ფუთი. აა ტელნეტი. ასპორტი 10.10.14. Username-ი იყო admin, password-ი Cisco. Enable Cisco account. როგორც ხედავთ, შევედით. ძალიან კარგი. აკაც არ შევამოწმებ, აკაც ანალოგიურად 20-ით შევა თავის gateway-ზე, 30-ით შევა თავის gateway-ზე. აა რატო გავაკეთეთ ეს ყველაფერი ახლა? იმიტომ რომ აიხსნათ რა არის access list-ები. აა access list-ი არის აა ესე იგი უსაფრთხო ტული, ესე ვთქვათ, რომლის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ გარკვეული წესები თუ რომელ ქსელს საით კონდეს ცდომა. ანუ ვინ სად შედიოდეს და ვინ სად ვერ შედიოდეს. აა რაც შეეხება access list-ებს იყოფა ორი სახის access list-ი გვაქვს ჩავთვალოთ, სტანდარტული და extended, ანუ ესე გაფართოვებული. სტანდარტული access list-ი უყურებს მხოლოდ source მისამართს, ანუ უყურებს მხოლოდ იმას, ვინ დააგენერირა ტრაფიკი. ამ შემთხვევაში არ აინტერესებს ტრაფიკი საით მიემართება, ან რა პროტოკოლით მიდის, ან რასაკეთებს, ანუ არაფერი არ აინტერესებს, უბრალოდ უყურებს source და ვсё. ანუ თუ აქვს წესში გაწერილი, რომ ეს source-ი გაუშვი, გაუშვებს, თუ არა აქვს გაწერილი, რომ გაუშვი, არ გაუშვებს. და extended-ის შემთხვევაში ბევრად უფრო ნავაროჩენი და ესეთია. მრავლის მომცველი და უფრო ბევრი რაღაცის შესაძლებელი შეუძლია. მაგრამ დღეს მხოლოდ სტანდარტული განვიხილოთ. თან დავწეროთ და თან კიდე აღიხსნით. ამ შემთხვევაში ჩვენი დავალება იყოს ესეთი რაღაცა, მაგალითად, რომ აი ამ ორი კომპიუტერიდან აი ამ R1-ზე, ანუ 20-იანიდან და 30-იანიდან
ერთზე, რომელიღაცას მიუცეთ წვდომა, რომ დატელნეტდეს და რომელიღაცას შეუზღუდოთ წვდომა, რომ ვერ დატელნეტდეს. დავწეროთ ესეთი access list. Და ჩამოვიდოთ აი ამ ინტერფეისზე. ასევე access listების ინტერფეისზე ჩამოკიდებასაც აქვს თავისი პრინციპები, მაგრამ ამ წუთას მაგას არ შევეხოთ, ახლა რა უფრო თვალსაჩინო რო იყოს, ესე დავიწყოთ. აბუთ შეიძლება კი არა, ჯერ access list დავწეროთ. access listი როგორც გითხარით, ამ შემთხვევაში არის სტანდარტული ან extended-ი, ჩვენ ამორჩილებით ჯერჯერობით. ამ შემთხვევაში აღვიქვით სტანდარტულს. თუ access list დავარქმევთ ციფრებს, მაგალითად 50-51, ესე ამ შემთხვევაში უნდა ჩავჯეთ აი ამ range-ში. 1-დან 99-მდე არის სტანდარტული და მე 1300-დან 2000-მდე არის სტანდარტული. ან შეგვიძლია უბრალოდ სახელი დავარქვათ რამე. რამე. ეგეც კი შეიძლება. ამ შემთხვევაში ახლა ციფრი მაგალითად 50. ამით როუტერი ხვდება რომ აი ამ range-ში მოხვდა და ეს არის სტანდარტული access list-ი. რაღაც კითხვის შანსი ეგეც შეგვიძლია. პირველი ჩვენ თუ ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ sequence number-ი, ანუ sequence number-ის მიხედვით როუტერი იწებს ლაინების აღქმას, ესე ვთქვათ. პირველი ყველაზე დაბალი sequence number-ი რომელსაც აქვს, იმ წესს შეხედავს ჯერ და მერე სხვა დანარჩენს. თუ ჩვენ არ დავწერთ არანაირ sequence number-ს, ყოველი 10-ის ჯერადით გაზრდის ავტომატურად. თან დავწეროთ და თან გაჩვენებთ, როგორ ხდება ეს. ჯერ გავაკეთოთ დაშვება, permit. და დავუშვათ აი ეს ქსელი 172 16 20 20. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ან მხოლოდ ჰოსტი დავუშვათ, ან მხოლოდ ეს კომპიუტერი, ან შეგვიძლია მთლიან ქსელზე და გავაკეთოთ დაშვება. გავაკეთოთ მთლიან 20 ან ქსელზე დაშვება 172 16 20 0 და გვჭირდება მასკა ამ ქსელის. მაგრამ მასკას ჩვენ ხო ესე ვარ შეჭრული მასკის წერას. access list-ის შემთხვევაში ესე არ ხდება, ხდება შეტრიალებული wildcard mask-ი 0 0 0 და ბოლოში 255. ანუ ეს ნიშნავს, რომ აი ამ 0-ს ბოლოში 0-ს 255-მდე რაც ავსებს, იმ ციფრს წერთ აქ. ამით ჩვენ აი ამ წესით ჩვენ ამ კომპიუტერს მივეცით დომა ამაზე აი ამ როუტერზე. Ну, в любом случае, ჯერჯერობით ის აღწერეთ ამ access list-ში, რომ ამ ქსელს მწვანე აქ ერთ ისე თქვით, ეს ქსელი გავა. მაგრამ ჩვენ გვინდა რომ შევუზღუდოთ დომა აი ამ ქსელს მეორე 372-33-33, ამიტომ წერეთ დინაი 172-16-30-30, აქაც იუნაი ვაილდკარდი მასკი. მაგრამ 30 არა. პრინციპში ჯერჯერობით სულ ეს არის. ახლა დავხედოთ, სად შეგვიძლია ვნახოთ ჩვენი access list-ი, რაც დავწერეთ. ეს ჩანს როგორც running config-ში. აი ეს არის ჩვენი access list-ი. ასევე show IP access list ბრძანებით. და აი რასაც გეუბნებოდით, sequence number პირველს თვითონ მიანიჭა პირველ წელს 10-იანი, მეორე წელს მიანიჭა 20-იანი, მესამე რო დაგვეწერა მიანიჭებდა 30-იანს. ამას თანდათან მე მიხვდებით, რატო ხდება ეს, იმიტომ რომ ჩვენ რო მაგალითად შეგვეცვალა დავალება და რაღაც შუაში გვინდა ჩავსვათ ამათ შორის კიდე რაღაც ქსელი. ამ შემთხვევაში ჩვენ sequence number-ს 15-ს დავუწერთ და აი ამ 10-იანსა და 20-იანს შორის შუაში ავტომატურად ჩაჯდება. რაც ძალიან კომფორტულს ხდის access list-ების წერას. და კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ჩვენ ახლა კი დავწერეთ აქ ორი
ცალი ორი ლაინი დავწერეთ, ანუ ორი ველი გვაქვს წესების, მაგრამ არის მესამე ველი, რომელიც ავტომატურად იგულისხმება და ეს არის ჩათვალეთ აქ წერია 30 დინაი ენი ენი. ანუ access list-ში თუ ჩვენ არ აღწერეთ და დაშვებები, ავტომატურად იგულისხმება ბოლოში ყველაფრის შენგულვა. ანუ ჩვენ შევქმნით ორი წესი. პირველი ამას უკეთებს დაშვებას, მეორე ამას უკეთებს შეზღუდვას და ჩათვალე მესამე წესი არის ყველაფერს უკეთებს შეზღუდვას. ანუ ყველაფერი დანარჩენი უნდა შეიზღუდოს გარდა აი ამ ორი წესისა. და საერთოდაც ეს მეორე რო არ დაგვეწერა, იგივე ის დინაიენიენი მესამე წესი ავტომატურად ყველაფერს გაუკეთებდა მაინც შეზღუდვას. მიხვდით ხო? თუ ვერ მიხვდით პრინციპში, აქვე ამ მაგალითშივე განახეთ. ჯერ ეს access list ჩამოვიდოთ, ანუ შევქმნით ამ ბრაუზერში access list-ი და ახლა ჩამოვიდოთ აი ამ ინტერფეისში. აი access group, დამატი უბრძანება, ჩვენი access list-ის ნომერი, ამ შემთხვევაში 50 და აქვე ორი ვარიანტი inbound and outbound. ნებისმიერ ინტერფეისზე შეიძლება მხოლოდ ორი access list-ის ჩამოკიდება, ერთი, ანუ შემავალი მიმართულებით, მეორე გამომავალი მიმართულებით, მეც ვერ ჩამოვიდებთ. ამ შემთხვევაში, რადგან ეს არის გარედან შემავალი ტრაფიკი, ჩვენ უნდა დავადოთ in-ზე. ანუ ეს ტრაფიკი ხო არა, ჩვენ როუტერში გენერირებული გარედან მოდის, ამიტომ ამ ინტერფეისზე in მიმართულებაში ვადებთ. ანუ ამ ინტერფეისის შემომავალ მიმართულებაში ნიშნავს in. ეგ მნიშვნელოვანია, მანდ კარგად გაიაზრეთ, რომ არ აგერიოთ in და out-ი, თორე არ იმუშავებს. ჩვენ ოღონდ აქ თავარი გამოგვრჩა და გეტყვით ახლა რა გამოგვრჩა. ეს კომპიუტერები 20-20 და 30-30 ჯერჯერობით ამაზე ვერ შევლენ, ანუ ვერ სატელმედებიან, ვერც გაბინგავენ, იმიტომ რომ ეს როუტი ამათმა არ იციან, ამიტომ ძალიან კარგი სტატიკ როუტსაც გავიხსენებთ, ეს უკვე გავიგებ, მაგრამ მაინც რომ ამ როუტერს უნდა ვასწავლოთ ეს ორი ქსელი და ამ როუტერსაც ერორს ვასწავლოთ აი ეს 10-იანი ქსელი. ორი კომანდია სულ რაღაც. უბრალოდ სამ. ახლა ვართ R1-ში და ვასწავლოთ ეს IP route, სტატიკურ route-ზეც ჯერ, იმიტომ რომ EIGRP და OSPF-ი და RCRP ჯერ არ გაგვიგულია. 172 16 20 ნულიანი ქსელი ماسკით. 24 ბიტი ამ როუტერმა R1-მა უნდა იცოდეს R2-ისგან, ანუ აი ამ IP-დან. 10 10 10 2. ასევე 30-იანი ქსელი. ქადავაგეთ. 30-იანი ქსელიც იგივენაირად უნდა იცოდეს მაგ IP-დან. და რაც შეეხება ამ როუტერს, IP code 192 168 ნულიანი 24 ბიტიანი უნდა იცოდეს უკვე R1-ის ამ ინტერფეისიდან, 101-დან. Right. Right. მოდით ახლა ჯერ ესეთი აქედან გავტესტოთ. იმიტომ რომ access list-ი აქ ადევს და ამუშავდება. ამიტომ ამ კომპიუტერს გავაბინგინოთ ეს ორი ქსელი. უნდა ვინგავდეს. ეს არის 10-იანი ნამდვილად ping 192 16 20 20 20 ping-ავს. კი ბატონო. ახლა როგორც ვთქვით, 20-ს გაping-ავს შესაბამისად 10-ს. მოიცავთ. ping 192 64 ინგავს. რაც შეეხება 30-ი ვერ გაბინგავს. რატო ვერ გაბინგავს? იმიტომ რომ აი აქ access list-ი ჩამოვკიდეთ, რომელიც 30-იან ქსელს უკრძალავს ამ აკეთკენ გავულას, ასე ვთქვათ. სადოთ. 30 აი ეს ვინდოუში 192 168 10.
ვერ ვიგავს, იმიტომ რომ ამუშავდა ის აქსესრისტი, რომელიც აქ ჩამოვიგდეთ. ჩვენ ახლა ცოტა იმპროვიზაციაც გავაკეთეთ, იმიტომ რომ თქვით, რომ ტელნეტზე შეგვემოწმებინა, მაგრამ კი ბატონო, ტელნეტზეც შევამოწმოთ. ზუსტად იგივე სურათს მივიღებთ. ეს არის რომელი? ეს არის 20-იანი კომპიუტერია, ესა შუა და აქედან ვცადოთ ფუთით შესვლა აი ამ რაუტერზე, R1-ზე. ვცადოთ ტელნეტით. 10 10 10 1. როგორც ხედავ, გვიშვებს. ანუ იუზერნეიმზე რო გავიდე, ეს შესვლა გვიშვებს. აჰა. შევეძლო. ახლა ვცადოთ მეორეთი. 50 50-ით. აქედან არ უნდა შეგვიშვას. ხედავთ, ამის სქიდ აღარ მიდის. აღარ გუშვებს, იმიტომ რომ იმ access list-მა, რომელიც აქ დავადეთ, დაბლოკა 30-იანი ქსელიდან წამოსული ტრაფიკი. და ახლა რაც მესამედ რაც გითხარით, ის წესი, რომელიც იგულისხმება თქო. მაგასაც ახლა გაჩვენებთ. ჯერ ნახოთ შევადარებით access list კომანდით. აი ეს matchები ნიშნავს, რომ აი ეს წესი 157 პაკეტი დაიმატჩა აქ. მეორე წესში 21. მეტად თვალსაჩინო რომ გავხადოთ ის, რომ მესამე წესიც არსებობს ნამდვილად, რაც გითხარით, რომელიც იგულისხმება, ცადოთ დატელნეტება თვითონ როუტერიდან აქეთ, R1-ზე, R2-დან R1-ზე. Telnet. ხეთ აღარ გუშვებს. აღარ გუშვებს, იმიტომ რომ ჩვენ არსად არ აღგვიწერია, ხო, რომ 10-იან ქსელსაც შეუძლოთ აქეთ ზომა. არსად არ დაგვიწერია, მაგრამ მესამე წესმა ის იგულისხმა. ამიტომ დავწეროთ ეგ მესამე წესიც, რომ თვალსაჩინო იყოს. Prompt-ზე IP access list standard 30 და აქ უკვე პირდაპირ sequence number-ით დავწეროთ, ანუ 30-ია, მე 30-ე წესი, ესე ვთქვათ. იქნება დინაი ენი. აი ეს ახლა მესამე 30-ე წესი რო არ დაგვეწერა, მაინც იგულისხმებოდა, ეგ არის access წესის ამ შემთხვევაში დაუწერელი კანონი, ბატონო. არის წერება, მაგრამ იგულისხმება და თუ დაწერ, ამით არაფერი არ შავდება. პირიქით, უფრო თვალსაჩინოც გახდება. ახლა ხელახლა ვცადოთ დატელმეტება, რომ დაიმატჩოს ის მესამე წესი. რა თქმა არ გუშვებს და ახლა შევხედოთ access list-ს. აი, შევხედეთ. მესამე წესი, აი ესეც დაიმატჩა. მაინც კარგი არის, ჩემი რჩევა იქნება, რომ ყოველთვის დაწეროთ ეს ბოლო წესიც, რომელიც იგულისხმება, იმიტომ რომ ამით თვალსაჩინოს ხდით, რამე დაიმატჩა თუ არა, ანუ რამე ცდილობდა თუ არა, ესე ვთქვათ, ამ წესის დარღვევას და ასე შემდეგ. ბავშვებში ერთი კომანდია რა და მიაწერეთ უკვე რამე ის. აი ესე და ამგვარად გავიარეთ სტანდარტული access list-ები. კიდე ერთხელ გაგემეორებთ, რომ სტანდარტული access list-ი access list-ს არ აქვს მეური შესაძლებლობა. სტანდარტული access list-ის წერის შემთხვევაში როუტერი უყურებს მხოლოდ source IP მისამართს, ამ შემთხვევაში ამას შეხედა და ამას. იგი ვერ აღიქვავს საიტკენ მიდის ტრაფიკი, ეს უკვე extended-ის საქმეა. extended access list-ს მეური ძალიან ბევრი რაღაც შეუძლია. უბრალოდ მაგას შემდეგ გაგვეთილში აგიხსნით. როგორც გითხარით, რამე შეკითხვები თუ გექნებათ, დაწერეთ კომენტარში. ასევე რამე კონკრეტული თემის განხილვა თუ გნებავთ, ანუ კონკრეტული მიმართულება ან კონკრეტული პროტოკოლი თუ გნებავთ, ეგეც დაწერეთ. თქვენს კომენტარს ლაიქებით თუ გექნება, მივხვდები, რომ ბევრს დაინტერესებს და ჩავწერ მაგ თემაზე ვიდეოს. არხი გამოიწერეთ, ვიდეო მოიწონეთ და დაგემშვიდობებით.